შენ სკოლაში მიდიხარ უკვე ამ დილას? არა ძმა, ღამის 2 საათზე წავალ და იმას ვიზამაქვე დამაგებლად დავრჩები. ბიჭო, გაიხედე ერთი გვერდზე, ეს არ არის პუპი? ეხლა როგორ მოვიდა ამ ინგლისიდან. მე მგონი კი ეგ არის. Hello პუპი. აუ ხო იცი ბიჭო, ეგ არ დაგველაპარაკება, იმიტომ რომ რადგან უცხოეთიდანაა ჩამოსული და მშობლებივე ჩამოყრენ, მშობლებმა საქართველოში ვიღაც მსხული დაუქსირავეს და იმას დაყავს და რატომ ირეკავს ეს ჩვენი სკოლის დირექტორი ლალიდეი და რა ხო გამინწყალა ამ ქალმა გული რა ხო დავღიღალე მოკლედ. უფ. მიდი ერთი რა ნახე რა უნდა და რომელია უკვე სკოლა იწყება, ფუშ შენი 10 წუთში და ავტობუსით წავიდე ხლა ელოდე 512-ს. ერთი წამი ბიჭო უპასუხო. ხო ქალბატონო ლალი. არა, არა, იცით უკვე ხო, მაშინ კარგი, კი, საღამოს მოვალთ მშობლებთან ერთად, კარგით, მადლობა. მადლობა დარეკისთვის, არ იყო ისე საჭირო, მაგრამ რა ვქნათ. რა იყო ბიჭო, რა ხდება, ვერ გავიგე რა, დაირიე კინა. აი შენი ბრალია სულ ყველაფერი რა. რომ ეღადავებოდი, წამოდი ბატონ ქვედაბოლოს, თავანი ჩავაბაროთო. გაუგიეთ ეხლა რომ ბატონ ქვედაბოლოს ჩვენ ვესწავლათ მკვდარი მაიმუნის ფეხი და სკოლაში გვიძახებენ ეხლა, იმიტომ რომ დაგვსაჯონო ხრა, ეს ქვედაბოლომაც ეხლა იწალა ლაპარაკი და დიდა ბ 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 რა, ფუფ დავიღალე უკვე რა, მართლა და მართლა. მოკლა ბ ბ ბ ბ ბ ბ პა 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 პა.